ეს ფხურვალე ტაში და ოვაციები უტაფონია ვას ეკუთვნის. თბილისის არენაზე შეკრებილი უამრავი ქართველი გულშემატკივარი მასთან ერთად ზეიმობდა გამარჯვებას. ჯუნიორთა შორის 68 კილოგრამული წონით კატეგორიაში მოასპარეზე ქართულმა კარატისტმა ფინალურ დაპირისპირებაში თურქი მუსტაფა ორდაგლუ მშრალი ანგარიში 4-0 დაამარცხა და ევროპის ჩემპიონი გახდა. ძალიან მაგარი ემოციები აქვს. მე ჩემს გულშემატკივრებს პირობა მივეცი, რომ ასახელებდი ჩემს ქვეყანას და არ სანახაობებს შემოგთავაზებ და მადლობა ყველას უღრმესი მიყვარხარ ძალიან. უტაფონიავა, რომელიც ეხლა გახდა ჩემპიონი, შარშან 61 კილოში მოიგო 16-17 წლებში, ეხლა წონით კატეგორია შეიცვალა, მინუს 68 კილოგრამში გამოვიდა და ახალ ჩემპიონი გახდა. ანუ ძალიან ძლიერი ბიჭია. მე ხასიათი აქვს ძალიან ძლიერი. გუშინ ტრავმა მიიღო, მთელი ღამე ვიყავი საავადმყოფოში. ფაქტიურად 2 საათი ეძინა მარტო, გამოვიდა და ჩემპიონი გახდა. აი ეს არის ძალიან მაგარი ბიჭი და ვულოცავ, აი ყველაზე მაგარი გამარჯობა იყო ეს ჩემთვის. უტამ პირველი მილოცები პირადი მწვლელისგან გოგიტა არქალიასგან მიიღო, რომელმაც საკუთარი სპორტული კარიერის დასრულების შესახებ ოფიციალური განცხადება სწორედ ამ ბრძოლის შემდეგ გააკეთა. მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონის საქართველოს ყველაზე ტიტულოვანი კარატისტის ეს გადაწყვეტილება ბევრისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. ჩემს მერე მოდის ძალიან მაგარი თაობა, ძალიან მიხარია, რომ ესეთი თაობა მოდის. მე ის მიხარია, რომ ჩემს გაზია გამოსულებას უზიარებ, რაღაც ცოდნას ვაძლევ და რომ ისინი ამ ცოდნის შედეგი მერე იდება. ეს არის ჩემთვის ყველაზე სასიამოვნო რა და მე რა ჩემს უნდა ყველაფერს გავაკეთებ, რომ ეს ბიჭები უფრო ძლიერები გახდნენ და უფრო მეტი ჩემპიონი ყავდეს ჩვენ ქვეყანას. საქართველოს ნაკრებს მეორე ოქროს მედალი გიგი ალანია მოუტანა. 52 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში მონაწილე კადეტებში ყველა საჯობა და ოქროს მედალი დამსახურებულად მოიპოვა. პატარა კარატისტმა ფინალში თავისი თანატოლი, უკრაინელი მაქსი ბეჩკანოვი დამაჯერებლად 4-0 დაამარცხა. საქართველოში პირველად ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი და ძალიან მიხარია, რომ მოიპოვე გამარჯვება. ამ გამარჯვებას უძღვნი ჩემს მწვრთნელ გოგიტა არქანიას, რომელიც არის ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი. მადლობას ვუხდი ჩემს მაყურებლებს, რომელიც ძალიან დიდ სტიმულს მაძლევდა გასამართლებლად. 21 წლამდე კარატისტთა შორის ჩემპიონობის კარგი შანსი ჰქონდა იკა სუბამალიძესაც, თუმცა მან სამწუხაროდ ფინალი პორტუგალიელ მეტოქესთან დათმო და ვერცხლის მედალს დაეუფლა. ძლიერი მეტოქე იყო, პირველად შემხვდა ეს სპორტსმენი. იმედ გასრულებული ვარ, რადგან მეტი შემეძლო. ალბათ ნერვიულობის ფონი იყო, მაგრამ შევეცდები მომავალში გამოასწორო ეს ყველაფერი. საერთო ჯამში კონტინენტის პირველობაზე კომიტეში 50 ქვეყნის 1200-ზე მეტი კარატისტი მონაწილეობდა. საქართველოს ასაკობრივი ნაკრები გუნდები 26 სპორტსმენით იყო წარმოდგენილი, როგორც ვაჟებში, ასევე გოგონებში. ჩვენი გუნდის კლუბაში სულ 3 მედალი, 2 ოქრო და 1 ვერცხლი მოხვდა და ამ მონაგალით საერთო გუნდის ჩათვლაში საქართველომ მერვე ადგილი დაიკავა. მთელი წლის განმავლობაში დაგეგმილი გვაქვს ჩვენ ძალიან მრავალი შეჯიბრება და ტურნირი. ზოგიერთ მათგანს აქვს სარეიტინგო და მოსამზადებელი ხასიათი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ტურნირები არის ევროპის ჩემპიონატი, რომელიც მაისში ტარდება ხორვატიაში და შემდეგ შემოდგომაზე გვაქვს კიდე ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც იგივე ასაკობრივ ჯგუფებში ტარდება, რაც დღევანდელი ევროპა არის და რამდენადაც ჩვენი გუნდი საკმაოდ შეიძლება ითქვას, რომ გამოსთილია მსგავს ჩვენი ახალგაზრდული გუნდი გამოსთილია მსგავს ახალგაზრდულ ჩემპიონატებზე შედეგების კეთება, იქაც იმედი გვაქვს, რომ მედლებს ავიღებთ.